რუბინეთში განგზავრებამდე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ კომენტარი სოჭის ოლიმპიადასთან დაკავშირებით გააკეთა. მისი თქმით, საქართველოს ოლიმპიადას განგზავრება პოლიტიკურად სწორი ნაბიჯი იყო. უსუბაშვილი განმარტავს, რომ ძალიან კარგად ესმის თითოეული მოქალაქის დაძაბულობა პროვოკაციების მოლოდინთან დაკავშირებით, თუმცა ამისათვის ხელისუფლება მზად არის. მგონია, რომ ჩვენი გუნდის მონაწილეობამ ამ შემთხვევაში რუსეთის ხელისუფლებას გაცილებით მეტი პრობლემა და უხერხულობა შეუქმნა, ვიდრე ჩვენ უნდა უქმნიდეთ ჩვენს თავს. იმიტომ რომ ახლა სოჭის ოლიმპიადის გამო, რომ რუსეთი არ წაიღებდა უკან თავის გადაწყვეტილებას აღიარების თაობაზე, ეს ჩვენ ვიცით. მაგრამ მას მოუწია ძალიან ბევრი ნაბიჯების გადადგმა ამ ყველაფრის შესაფუთად. Da, amitim telmam soplium, kide vertchel da, pirvelikshi rusetma da rusebma, abkhazema, osebma, da inakhes, rom am sakitshi isiani arian soplios gan izolirebulni.